რეკლამებს ბუსთავ, მაგრამ შედეგი მაინც არ გაქვს. ეს იმიტომ არ ხდება, რომ Facebook-ი ვერ გიტანს, ან რომ უბრალოდ რეკლამა აღარ მუშაობს. ეს პრობლემა ბევრს აქვს და ხშირად იმის მაგივრად, რომ ბიზნესი განვითარებისკენ წაიყვანონ, საბოლოოდ ზარალს უფრო ნახულობენ. ამ პრობლემის მოსაგვარებლად ეხლა შეიძლება ცადე ხელოვნური ინტელექტისთვის მიმართვა, იგივე AI-ისთვის, ან თუნდაც რომელიმე ტექნიკურ საკითხებში გარკვეულ ძმისშვილს, ტიშვილს ან სხვა ახლობელს მიაკითხო. მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ეფექტური და მუდმივი გამოსავალი ვერ ნახე, მაშინ ეს ვარიანტი შენთვის იქნება. თუ გინდა რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მოაგვარო, ისე რომ არც არავიზე იყო დამოკიდებული შენი თავის გარდა და მაქსიმალურად შეგეძლოს რეკლამის სწორი გამოყენება, სწორი გაშვება, ხარჯების შემცირება და შემდგომ შემოსავლის გაზრდა, მაშინ შეგიძლია ისწავლო ეს ყველაფერი ჩემთან 3 დღეში. დეტალებისთვის შეგიძლია გადახვიდე ვებსაიტზე, ან დააჭირ რეკლამაში სადმე ღილაკს და ნახავ სრულ ინფორმაციას თავისი ვადებით, ფასებით და ასე შემდეგ. აბა დროებით.